ჩემი ძმა, რა შვები, ხო მშვიდობაა შენკენ? იმის მაგივრად რომ დამეკლო, ბოლო სამ თვეში 10 კილო მოვიმატე. ამაზე მეტი რაღა უნდა მჭირდეს. და მერე მაგის გამო გაქვს შეწუხებული სახე? ხო, და რამე კაი დიეტას ვეძებ, იქნებ როგორმე მოვიშორო ეს თანთალა ღიპი, თორე უკვე აღარ შემიძლია. შენ რა მართლა ტვინი წაიღი ამ დიეტით, ხო ხედავ ვერ იკლებ. შეეშვი რა. შენთვის ადვილია ჩემო ძმაო, არ გაწუხებს ეს პრობლემა, მაგრამ ჩვენში დარჩეს და წონის დაგდება მაგარი რთული საქმეა. რთულია, როცა არ იცი როგორ შეადგინო კვების რაციონი სწორად. რა კვების რაციონი? მე შევქმენი კვების რაციონის შედგენის მასტერკლასის ჩანაწერი. ანუ რის შემდეგაც გეცოდინება როდის და რა უნდა ჭამო. და მერე? და დღეიდან აღარ იქნები მუდმივად მშიერი, მოთენთილი და უენერგიო. დიდი ამბავი. ზუსტად გეცოდინება როგორ უნდა ააწყო ისეთი კვების სისტემა, რაც დაგეხმარება სასურველი შედეგის დადებაში. როგორ დაიწყო სწორი კვება, განაგრძო და ბოლომდე მიაღწიო დასახულ მიზანს. გეცოდინება რა რის შემდეგ უნდა ჭამო, როგორ უნდა დაარღვიო ისე, რომ წყალში არ ჩაყარო შენი შრომა. ბონუსად კი გაჩუქებ 40 ჯანსაღი კერძისგან შემდგარ რეცეპტების სიას, კვების ლექციებს, როგორ დავარღვიოთ სწორად ისე, რომ აღარ მოვიმატოთ და როგორ წავიკითხოთ ეტიკეტი, რისი დახმარებითაც ისწავლი ჯანსაღი და არაჯანსაღი საკვების ერთმანეთისგან გარჩევას. კაი რა თუ ჩემი ძმა ხარ, იმდენი რაღაცა ჩამოთვალე, უეჭველი ვიცი რომ ძალიან ძვირი ეღირება. არა, სულ რაღაც 99 ლარი, მაგრამ იცოდე, რომ ეს შეთავაზება ძალაშია 31 დეკემბრამდე და ყველას არ შეხვდება, რადგან სულ 10 ადგილი მაქვს. მაშინ ჩათვალე, რომ უკვე 9 ადგილი დაგრჩა. მომწერე Instagram-ის პირადში რიცხვი 2025 და გამოგიგზავნი დეტალებს.